ასეთი ალბათ ასია დაწესებულება ძველად სულ ასეთი იყო ტრადიციულია ეს დღე როგორც მე ვიცი. რატომ აი რატო საიდან მოდის ეს ტრადიცია? ა მოდის мама პაპიდან ასე რომ თქვათ რა. ან სიყვარულის დღეა. ან რაღაცა ისეთნაირი რომ მაგას უკავშირდება რა ვიცი. მე ასე ვფიქრობ, რომ თუ ქალი-ქალია, როგორ კარგია თავისთვის, ასე უნდა აღნიშნოს. თუ თავისი დღე არის, значит უნდა გააკეთოს ასე, როგორ თავისთვის კაია. უაზრობა დღეს ეს 18-ის აღნიშნა. თუმეტეს საქართველოში რამე თუ დიდმა ქართველმა, ჩვენმა მამულიშვილმა ზვიად გამსახურდია საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა 3 მარტი და დათქვა. ქალი და მამაკაცი თანასწორი ყოველთვის იყო. როდის ყოფილა რა არასწორი ყოფილა ერთმანეთთან. როგორც არის სხვა დღეები 3 მარტი, ალბათ 8 მარტიც ქალთა დღეა, ამიტომ 28 თებერვალი მამაკაცების დღე არის თუ 23 თებერვალი ამკვი და ასე შემიტო დაარქვის ალბათ. 8 მარტი ქალთა საერთაშორისო დღე, იმიტომ აღიარდა რომ მომხდარიყო ქალთა უფლებების დაცვა და ის უფლებები რომ ძალიან ჩაგრებოდა ქალების მიმართ, თქვა მომხდარიყო მათი აღიარება და მას შემდეგ უკვე ეს აღინიშნება როგორც ქალთა საერთაშორისო დღე და ხდება მილოცვა ქალებისთვის. მოდის დიდი ხნის წელიდან კლარა ცეტკინს უკავშირდება გერმანელი სოციალისტური პარტიის წარმომადგენელი იყო. ნუ თუ საჭირო იქნება და ხალხთა უფლებები დაირღვევა, მანიფესტები ყველგან შეიძლება გამართოს აქაც და ეს